Problem რომელსაც ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე ყველა ჩვენგანი აწყდება. Სიბერე და მასთან დაკავშირებული შიში ჩვენი დროების ყველაზე გავრცელებულ ფობიად აღიარეს. Სიკვდილის შიში 21 საუკუნეში სწორედ ახალგაზრდული ხიბლის დაკარგვის შიშმა ჩაანაცვლა. Მეცნიერები ამ ფობიის გადასალახად სამ მეთოდს გვთავაზობენ. Ახალგაზრდა ადამიანებთან კონტაქტის შენარჩუნებას, სულიერი სამყაროს გამდიდრებასა და ჩვენს გვერდით მყოფთათვის დახმარების ხელის გაწვდომას. Ფსიქოლოგების მტკიცებით ციბერე მხოლოდ მაშინ ჩდება თუ გაჩნდა შეგრძნება რომ შენ აღარავის ჭირდები. Კაცობრიობის უბერებელი ბრძოლა, რომლის მთავარი იარაღები პლასტიკური ოპერაციები, სასაულმოქმედის საცხები და ფერად-ფერადი ტანსაცმელია საქართველოს ყველა ქალაქსა თუ სოფელში, ყველა უბანსა და ოჯახში ყოველდღე მიმდინარეობს. Სიბერესთან ბრძოლის განსხვავებული მეთოდების ძიებამ დროების ჟურნალისტი ლიზი ვაჩნაძე კუსტბიდან ქირურგიულ კლინიკაში, კლინიკიდან სავაჭრო ცენტრში, იქიდან კი სამეგრელოს ერთ-ერთ სოფელში ჩაიყვანა. Kiriebis sakhli khetashi qvelamitsis. Kuchus sastavul mokmedi malamo akmzaddeba. Tanats ukhsovari droidan. Tsenareebis ena kuchum dedisgan. Dedam bebiisgan istavla. Ase chvenamde aramkholod malamom. Matsotskhlebeli tsvetebis saidumlomats moaghtia. Kuchum dros fekhi sheuzqo. Akhla ukve litsenzirebuli tsotskhali aptiakebshi chamoarika. Kalbatoni Natela ასაკს არ მალავს. 88 წლისაა და 65 წლიანი პედაგოგის სტაჟი დამაყობს. Ცოცხალის ჯადოსნური ეფექტი საკუთარ თავზე გამოსცადა. Ხელი სოკო მომირჩინე, აი აგერ რო დავეცი, აი ის. Ხო კარგად ახართ ხო? ახლა კარგად ვარ. 84-ის ჟუჟუნა კანკია სულ ცოტა ხნის წინ შესრულდა. Საქმეს თავს ყოჩაღა დართმევს. ძალას სიცოცხლის მეგრული ელექსირი მატებს. კუჭუს წვეთები წნევას ურეგულირებს და ართრიტს უმსუბუქებს. კუჭუ, შემოგევლე, შენი წამლი ცული მიდგას. ნამდვილად, ამ წამალმა მეორე სიცოცხლე მაჩუქა. თუ კი ადგილზე ვერ პოულობ, ცუდად ხვდები მაშინათ. ეს სიცოცხლის ელექსირი ჩვენშია თვითონ. ის სული რაც არის ხდიური და ღმერთმა მოგცა და ღმერთი განაგებს ამაზე. ჩვენ ღმერთის ნების უმისოდ ვერაფერს არ ვერიყობით. დაროცული იყავი შვილო, კარგად იყავი, ჯანმრთელად იყავი და ყოველთვის ასე გაგემართლებიოს. Раз сакмес ხელს მოკიდებს. ჯანმრთელობაზე ვიდრე სამეგრელოში კუჭუს მარჯვენას ლოცავენ, თბილისში სენიორების ჯგუფი ცეცხლოვან რითმს ხვება. Ცეკვავს ყველა, ვისაც როგორ მოსწონს და შეუძლია. ასეთია კლუბ ფორტუნას დევიზი. მშენებლობიდან დაღლილი, დაქანჩული, კვირაში სამჯერ გამონახავდი დრო, ორ-ორი საათი, დრო. ცეკვაზე მოვსულიყავი. ეს არის ჯანმრთელობა. ცეკვის თერაპიას გემო 40 წლის წინ გაუგო. ახლა 79-ისაა. კვირაში სამჯერ დადებითი ენერგიით იმუხტება. საყვარელ ჰობის არც შორეულ ამერიკაში უღალატა. იძულებით ემიგრაციაში ბატონმა ლევანმა ჯგუფი შეკრება და ცეკვას ასწავლიდა. ბოლოს ნოსტალგიამ სძლია და მშობლიური პროფკავშირის დარბაზს დაუბრუნდა. ეს შემთხვევის არის სიცოცხლე, ძალძველობა და სიხარული. Kalbatoni Eliso profesiit inženeri, moçodebit koreografia. Siamonebis garda cekva jamrtelobas unarchunebs. 60 kargakhania gadaabija, tumtsa amas verts tviton, verts misi partneri gtnobs. 30 pensagia cekvaze davdivar. Amis qalobit me avqopilar gripit arsetskhelavar. Kargi gantkoba maqs, tneva aramaq. Пенсияზე გასვლის შემდეგ ბატონი კარლოს ცხოვრება ლათინური რითმის თანხლებით გაგრძელდა. ფუნქციონერის სკამი საცეკვაო დარბაზში გაცვალა. სიგარეტი გადააგდო, კლუბ ფორტუნას სათავეში ჩაუდგა და მოჭარბებული ემოცია პლასტიკაში გამოსახა. მუსიკა რასაც გაძლევს, ემოცია უნდა გადმოს.
მერაბ ჩაკობიასთვის სიცოცხლის ელექსირად ველოსიპედი იქცა. 70 კილომეტრი ქვაღორღიან ბილიკებსა და კლდოვან ციცაბოზე. ასეთია ყოფილი სამხედროს დღიური ნორმა. შეუდარებელი სიამოვნება, რომელსაც ვერაფრით ჩაანაცვლებს. ორთვიანი რაშით 180 კილომეტრით დაუძლევია და გარეჯამდე ჩასულა. მე თავს ისე ვგრძნობ. Ну, да, ушёл я 20 წელს უკან როგზნობდი და იმაზე უკეთესად ალბათ. აი ჩიჩუანით რომ დაინტერესდა, ყველა დასცინოდა. არავის ჯეროდა რომ ნატალია ბებოს ახალი გატაცება თვეზე მეც გასტანდა. თუმცა ექსპერიმენტი მეხუთე წელია გრძელდება. წნევა დარეგულირდა. ართრითმა დაიხია და გულიც თანაბარ რიტმში ცქერს. ეხლა თანდათან რომ იყურებენ უკვე მეკითხებიან სამნივიდე როგორ დავიწყო და რას გძნობთ, რას განძლებს, გახთომა იქნება, გახთომა არამეთქი, აბა სირბილი არამეთქი, აბა რა სუნთქვა მეთქი, კოსმოსთან ურთიერთობა. სამყაროსთან ურთიერთობა საბრძოლო ხელოვნების რბილი ფორმით მყარდება. ენერგიის განაწილებას მოწაფეებს ბატონი იურა ყეინაშვილი ასწავლის. ნინო კონცენტრაციასა და წონასწორობაში ყოფნას მერვე წელია ცდილობს. დასაწყისში ტაიჩიჩუანს სკეპტიკურად უყურებდა. თავი გამოცდილი ათლეტი ეგონა. რეგულარული ვარჯიშის მიუხედავად ბატონი იურასთან ფიზიკურად გამოწრთობილი, მაგრამ სულიერად დაცლილი მივიდა. თანდათან სამყარო მისკენ ახალი კუთხით შემოტრიალდა. სიმშვიდე შეუცვლელ ნარკოტიკად ექცა. იურაში გეხმარება ტაიჩიჩუანი? ნების ყოფაში, კონცენტრაციაში, მოთფინებაში, მუშაობაში, კარხასიაში. კუსტბის მიდამოებში ვარჯიში ნინოსთვის ბავშვობიდან აუცილებლობა იყო. იქამდე ვიდრეს მოდაში შემოვიდოდა. თავიდან ეზარებოდა, ახლა სიამოვნებს. ყველაფერი უნდა აკეთო ის, რაც გესიამოვნება და იქნება კარგად. მეტი არაფერი. არ მომწონს, როცა რაღაც ასაკის ქალები დადიან რაღაც გადაჭიმულები და ამაზე აქვთ მიმართული ტვინი, იმიტომ რომ თვალებს გამომეტყველება ხო აქვს რაღაცა ასაკის შესაბამისი არა და იმას რომ რაღაც გადაჭიმული კანი ახლავს თან, რა ვიცი, ცოტათი მე მაგალითად რაღაც სევდას მგვრის ამის ნახვა. ქალბატონ ირას სევდა ზედმეტი ნაოჭი ღვრიდა. ერთხელაც გაბედა და კლინიკა მედის მიენდო. სილამაზე მსხვერპლს ითხოვს. პატარა დისკომფორტი ხანმოკლე და ასატანია. ით უფრო რომ სასურველ შედეგს ელის. ყველა ასაკში საჭიროა ესთეტიზმი. მითუმეტეს მე. გაროჭულ კანს ჯერ ასუფთავებენ. შემდეგ პილინგის მეშვეობით კანის ზედა ფენას ხსნიან. ცოტა მცირედ მოწისმის შეგეძლება. არა. კაცმენდილ ზედაპირზე ბუნებრივი მინერალებისა და ვიტამინებისგან დამზადებული კოქტეილი შეყავთ. ეს მეზოთერაპიაა. კანქვეშ შეღწევის სიღრმეს აპარატი არეგულირებს. სურათის გადაღების შემდეგ პროცედურის ყველაზე მნიშვნელოვანი და ნაკლებ სასიამოვნო ნაწილი იწყება. სტატიკურ ნაოჭში ბუნებრივი შემავსებელი, ჰიალურონის მჟავა ინექციის საშუალებით შეყავთ. ცალი მხარე მზადაა, ეფექტი სახეზეა. არ სულ ცოტაც და გაახალგაზრდავების მეტამორფოზა დასრულდება. დო ეს იყო. ჩაიარა, მაგრამ ცოტა იყოს მეთქინა. ოდნავ უსიამოვნო, თუმცა შედეგიანი პროცედურის შემდეგ ქალბატონ ირას გარდერობის განახლება არაწყენს. მით უფრო მსახიობ ქალიშვილთან ერთად. დედის ტანსაცმელი საკმაოდ ახალგაზრდულია, ამიტომაც ბევრი კონსერვატიული ქალბატონის კომენტარს იმსახურებს. ეს ვითომ ეხლა თინეიჯერული. ხო, ცოტა თინეიჯერული ხომ არ არის, ან შენგანა გიხდება ეს რაღაცა ესე. და აი უფრო ახალგაზრდები და აი ჩემი ქალიშვილის თაობა და ესენზე და აუ რა კარგია და ესე ყოველთვის ძალიან მახალისებენ და ყოველთვის ამბობენ რომ ირა ყოველთვის ლამაზია და ყოველთვის ფორმაშია.
ხოგიყვარში ნენიარდი. ო, ჟუჟუნა კანკიაც ფორმაში. ოჩაღად ფუსფუსი შეუძლია. კუჭუს მალამომ ტკივილი გაუყუჭა. წვეთებმა გული დაუმშვიდა. საქმეში დამხმარეც ხავს. ბებოს სიცოცხლის ელექსირი ნინოა. ამ სიმინდის გორასაც ერთად მოერევიან.